კარგად, დღეს ჩვენ გადავიღებთ 99 ღამეს. მაგრამ დღეს მე ვაპირებ გავიარო 100 ღამე. კარგი, დავიწყოთ ეხლა უკვე ხის მოჭრა მოვასწარი ერთის 2 და ის ქვალიც ვნახე, ხემსახსას დავლოთავ, ამ ხესაც დავთესავ და ამ კურდღელსაც მოკლავ. როგორც ხედავთ, ფაირბანდიტის კლასი მაქვს, სულ სხვა აკაუნტზე ვარ და ეს აკაუნტი უფრო გაჩული მაქვს და ამიტომ გავწყვიტე რომ ამ აკაუნტზე გავაგრძელო თამაში, იმიტომ რომ ადრე თამაშებს აქ ვნახულობდი და აქ ვთამაშობდი ჯერ ვიდრე იქ ვითამაშებდი, ამიტომაც ამ აკაუნტზე გადავიღებ ყველა ვიდეოებს. კარგი, მჩევს მერე გავხსნი და ეხა გადავარჩენ ბავშვს პირველ. საით ის ბავშვი? აა, იქეთ. იქეთ მეგონა და ვღაც და იქ იქეთ წავედი. კარგი, ეხლა ეს ბავშვი ერთად და ზევიდან არა, ჯერ გვერდიდან წავედი. აა მე უფრო გირჩევთ რომ იყიდოთ იმას, რა ქვია, 19 კლასი, ვინც ეხლა თამაში დაიწყეთ, იმიტომ რომ ის უფრო ღირს, ეს 200, ის უფრო იაფი ღირს, ეს 200 ღირს ვაფშე. და ამაზე აგროვებთ ფულს, იქამდე ცოტა გახდებით. იმიტომ რომ იმის თუ არ შეგიძლიათ რომ იარაღი უნდა ნახოთ სულ უფრო რთული იქნება და თუ ეს კლასი იქნება ჯერ იყიდოთ, ჯობია ჯერ უცხო პლანეტელი იყიდოთ და მერე ეს კლასი იყიდოთ, იმიტომ რომ ეს კლასი ხა უცხო პლანეტის არ მგონი რომ წუთას ჯობია, თანაც ძალიან ძვირი ღირს, ძალიან. დაწყებითებისთვის უფრო კარგი იქნება უცხო პლანეტელი, მაგრამ თუ რაღაცნაირად გექნებათ 200 გემი, არ ვიცი როგორ, ანუ პოინტ მასტერი იყიდეთ, ან ეს კლასი იყიდეთ. დანარჩენი 200 გემად ან 100 გემად არაფერი არ იყიდოთ, არ გირჩევთ. ანუ უკვე 600 გემად და რაღაც უკვე უფრო დიდ გემად იყიდეთ, იმიტომ რომ ეხა ეს ბერსერკი და ბერსერკი კარგი კლასი არ არის, ანუ არ გირჩევთ. მე როგორც ვნახე, არ გირჩევთ ბერსერკის ყიდვა. ჩემ აქ მეგობარს ბერსერკი, მაგრამ ვერაფერს ვერ აკეთებს. ანუ სულ მაიგებს და მერე თამაშს თავი დანება უკვე, ანუ იმიტომ რომ ძალიან სულ, ანუ 100 გემი ღირსდა. ვერც მეტი ვეღარ აგროვა. და ანუ ვერაფერი ვერ აკეთა. არდა შეიძლება უცხოპლანეტელი ეყიდა. მე პირდაპირ ამ აკაუნტზე ვიყიდე უცხოპლანეტელი. მე ზედმეტი კლასი არ მიყიდია განერა. ნუ რაც ვიცოდი რომ არ დამჭირდებოდა ვაფშე არაფერში არ გამომწირდა ძმა, ეგ არ ვიყიდე. უკვე ყველა ვიცოდი რა როგორ უნდა გამეკეთებია. იმიტომ რომ უცხოპლანეტელის კლასს აქამდეც ვიცოდი როგორი იყო და რას აკეთებდა. და პირდაპირ ვამბობდი რომ მაგარი იმბა კლასია. თანაც დამატებით სისწრაფეს იმატებს, რომ მას ძალიან კარგი, ანუ უფრო სწორად შეგიძლიათ დალუთოთ მთელი მაპი. უფრო ხო, მთელი მაპი შეგიძლიათ უფრო სწორად დალუთოთ. რაც უფრო კარგია. კარგი, ახლა ლოგინს დავქრაფთოთ. ქანე ხები მოვიტანთ რომ ეს მოთხოვნილებას დავქრაფთოთ. ყველაფერს სასწრაფოდ ვაკეთებ. არ ვიცი, ერთმანეთზე გადადებული უკვე, ერთმანეთზე გადადებულია. რაც ვაკეთებ მე. და დავიწყებთ ახლა. ეხლა უკვე ეს მეოთხე ლეველს დავქრაფ, მეოთხე ლეველს დავიყვანე. ასე მალე ძალიან გამიკვირდა ეს მე გავაკეთე და ვფიქრობ მეორე ბავშვი გადავარჩინო. ეგ წავედით. იქეთ არის მეორე ბავშვი. ო, ეს მალე ჩაქრება. კაი, სწრაფად გადავარჩინე მეორე ბავშვს. და უკვე აქ მოვა. იმის დახმარებით. ხა, მეოთხე ლეველზე ასმენელი მოქოჩე ძალიან კარგი არის. ძალიან კარგი არის მეოთხე ლეველზე რომ ასე მარტივად აი კაჩა. ეს ბავშვი ალბათ მაპის იქით არ იქნება, იმიტომ რომ თუ იქნება გამოდის უფრო მალე ვერ გავარო რაღაც ღამეს. აჰა, всё. ნუ კარგად. წდია, მაგრამ კარგი ჩავედით ქვევით. კიდევ მოკლეს. კიდევ მოვკვდი. ყველაზე ცუდი იდეა იყო. ყველაზე რა ძალიან ცუდი იდეა იყო. კიდე მომზევინ. ეს უკან არ უნდა დაბრუნე წესი. დაბრუნდით უკან თქვენი ჭირი. აუ. აა, კინაღა მოვკვდი. ეხლა შემიძლია მოვკვდე. ესენი აქ სად მომზევენ, არ უნდა დაბრუნენ უკან. კინაღა რა მომკლავს? ამოვკალი. აგა ეს კრუჩიც აგერ მაგ. კარგი შევინახოთ ეს ჩვენ. ასე კარგად გავიდა. მეთქი ხაზ ვაკვდები და აგერ მომიტანეს ისა. წასვლაც არ მომიწია შორს. ძალიან კაია. წასვლაც არ მომიწია და აი არა გასაღები აიღეთ. აი ახლა ეს ყველაფერი არ ჩავდებ. შემდეგ ის ეს ხამი გავიქცე ჯობია უკვე. კაი ხუთი ხე მჭირდება. ხე მჭირდება ახლა. კაი ხეს მოვიჭრი. აუ რა კარგად გამახლა აქ რო გასაღები მაქვს. პირდაპირ მე გათენდება. ეხლა მინდა ხე მომჭერო და კიდე ერთი სკიპ გავაკეთო, იმიტომ რომ აი ბავშვი თუ არ გადავარჩინე, იმას გავაკეთებ პირდაპირ. ასე აქ რა. ის ავტომატურად გაიხსნა ეს. მაშინ წავალ უკვე. გახსნასაც დრო ხო იმას ხო ჭირდება და ისე წავედით, გავაკეთეთ ისე რამაც მინდოდა და აი ისე წავიდეთ წინ. კარგია. რაღაც მეგონა მოვკვდებოდი იქანი. და კი დებილი, მაგრამ კაი არა უშავს. ბოლოს მეც რაც მინდოდა ის გამოვდის და როგორ გამოვიდა უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა. მთავარია გამოვდის რაც მინდა. ბავშვი გადავარჩინე. სად არის ისა? მაგ არის. ცუდი არ მგათენდა, მაგრამ კაი რა ვქნათ. ესე გვრანიცა, გავიღებ. წავედით, გადავარჩინოთ. ო, კარგი, ძალიან ის კარგი ჯეზია უმეტეს. ეხლა კიდე ერთი ბავშვი და ხუთი გვექნება. ხუთი, ექვსი. და მასის დაცვაზე. ესეც ძალიან კარგი, იმიტომ რომ შეტევა რომ იქნება, იარაღის გამოყენებას არ დამჭირდება მის გამო. რაც ძალიან კარგია. კარგი. ჩვენ ახლა ეგ ჩესტი გავხსნათ ეს. მართალია ეს ჩესტი არა, რომელიც შემიძლია საქმე ძლიერი დამივარდება, ძლიერი ნაჭრო დამივარდება თუ არა. არ მართლა. არა, ბრონი დამივარდება, ბრონი არ მინდა. კარგი. წავედით. აქ კულტისტების სახლის ვნახეთ სამფოთო, რაც არის ნახე და რაც ქვია მაინც როგორ რას ვძახის ამას. ნახე და ეხა ნელ-ნელა მაპის დაუთვაც დავიწყე. აქედან არ შევიდეთ იქედან, აქედან ვსო. ესე ეს კარტა რო კადრმა დავხო კარგად დავქრობ და ცუდია. ვერ ხედავ სად გავიარე და სად არა. მე რომ გავედი ყველა ადგილი გამოჩნდება. კიდევ კაი რომ ჯერ უკვე არ დაქრაფთო. კიდევ კაი. თუ არა მე როგორ ერთხელ მახსოვს უკვე დავქრავთე მეხუთე თუ ორ მესამოცე დღეს დავქრავთე რომ იქამდე არ მინდოდა დაქრავთვა. რაც გავიარე ყველაფერი გამოჩნდა მერე. კარგი. მაგრამ ისე გირჩევთ რომ თამაშის დაწყების დროს დაქრავთოთ რუკა, მაგრამ მე რატომღაც მაგას არასდროს არ ვაკეთებ. ვაქრავთ თამაშის დაწყების დროს რუკას. რატომღაც ვერ ვასწრებ მას გედებას. და ვფიქრობ ეგ ძალიან დიდი მინუსია. იმიტომ რომ პირდაპირ ბავშვის გადარჩენა მაპის დავთვა და ის მაგის დაქრავთვა თითქმის ვაფშე არ სასაჭირო, ისე ვაკეთებ. ეს ყველაფერი ახლა ავიღოთ, იმიტომ რომ იქანი ადგილი არ მქონდა. იმიტომ რომ ეს გვინდა ჩვენ ავიღოთ აქ. და ასე უკვე მეხუთე ლეველზე მას დავქრავთავ. ბავშვი გადავარჩინე 4 დღე, ან თუ ხუთი დღე გვაქვს წინ. თუ ხო ხუთი დღე კი გვაქვს და შემდეგ უკვე გვექნება ის რა ქვია რატო ავე ადგილი არ მაქვს. ის რა ქვია შემდეგ უკვე გვექნება მეთამეტე. მე-13 იქნება უკვე შემდეგ. ეს რა არ მაშინ რა ეს მაქვს ეს. აქ რამდენის მაქვს? არ მაქვს ვაფშე. ერთი ქვალის გარდა თუ ერთი ქვალის გარდა ბავშვიც მყოლია. ბავშვი ამდენი ხანი არ ამდენი ხანი აქ იყო. კარგი არა უშავს. და არა. პირდაპირ. მინდა შემდეგი ლეველი. კარგი, ეხა ჩვენ შემდეგი ლეველი ნაკრავთ ამის ბევრი რესურსი გვჭირდება. კაი ხე მოვჭერთ უბრალოდ. ძალიან ცუდი ევენტი დასპაუნდა, არ მიყვარს ეს ევენტი მე. უფრო მიყვარს ცუცხვაბნდელებია. მოდიან. რაიგანი ამ კლასისთვის ძალიან კარგია. რომელი მომეცდა, მაგრამ თაში უცხო პლანეტელისთვის არის კარგი რაიგანი, როგორც ამ კლასისთვის. ეს თუ გატეხავს ძალიან კარგი იქნება. ძალიან კარგი. რატო? ანუ რა შანსია რომ ხე გატეხვას მინიმუმ? ძალიან გამაინტერესებს. ეხა რაღაცა უნდა მოხვი და ძალიან გამაინტერესა. შეუძლია რა ვაფშე ხე გაგვეტეხოს. არ შეუძლია. კარგი, ეს ხე გავიღოთ აქედან. ძალიან აქ ასე ხეები რომ სპავნდება პირველად 99 ხმაში შემოვედი, ძალიან გამიკვირდა. ასე და ლაგი უბრალოდ ექვსი ხე რო სპავნდება ერთად. ხეებს მიჭრა მერე აღარ მიწევდა რას დროს. ხო? ერთ ბავშვის გადარჩენა. მეხუთე ლეველზე შემიძლია დავარჩინო თუ არა. ორ დათვი უნდა მოვკვლიო. რთული იქნება. კარგი, ეხა ერთი ჯერ უკვე დავქრავთ ჯობია, კიდე არ მაპირებ და კრაფტას. ერთ წამო. ხო, თუ რა დავკრაფტე. აი ასე. უბრალოდ რკინა დავხართ. წავედით ეხა და ქვალი მინდა ვნახო და კიდე ბევრი რაღაცა. მილკი მაპი შესწავლილი მაქვს მთლიანად თითქმის და ვაფშე არაფერი არ მაქვს ამ მაპისგან შესწავლილი. უკან თითქმის არ მაქვს შესწავლილი ბოლომდე. თითქმის მაქვს შესწავლილი და მithქვა, მაგრამ ვაფშე არ მაქვს და უკვე რამდენი რაღაც გავაკეთე. და ეს ამას რომ ბოლომდე შევისწავლი. კარგი. ეხა ჩვენ უნდა გავუსწოროთ ეს და ავიღოთ ეს ყველაფერი. რკინა. ესეც გავუსწოროთ. Take. всё. ო, სამი ბანდაჟი გვაქვს. ცუდი რომ მაგათ ეტენა ასე. ზოგჯერ იარაღები რო ვარდებოდა, მართლაც იტენებოდა. ზოგი იარაღი. თუმცა არ გადაიტენა. პატარა რაღაც ჩეტავდა, ან მასე რაღაცი გლიჩი იყო და მაგით იტენებოდა სულ. სწრაფ-სწრაფად. ოპა, ძლიერი ისა. აჯახი. კარგი არის. ეხა ხეების მოჭრით უკვე შემდეგ ლეველს ავქრავთო. კინაღამ ჩავარდი. კინაღამ ჩავარდი. ეხა კიდე. კარგი ხანი მე თამაშია, ახლა მქიტო შეიძლება რამდენი რაღაც ამ თამაში. აქაც ძლიერი ის გვაქვს, ხო? რამდენი რკინა ავიღე რა იქნა. სულ მაპზე ადვილი არის რკინის მიღება, იმიტომ რომ ხე არ სპაუნდება იმდენი, რამდენიც რკინა სპაუნდება და თან რკინა ამდენი სპაუნდება მერე. აღარ გჭირდება 100-200 ცალს აგროვა თამაშზე და არა, უფრო ნუ ჩემი აზრით, როცა თამაშს ვიწყებდი, რკინის აგროვება ექნებოდა დიდი პრობლემა, მაგრამ პირიქით არ გაჩნდა. ხის უფრო, იმიტომ რომ ხის მოჭრა გეზარება და რკინას ნებისმიერი ძლევს ნახო. აი ეს იქრება. აუ არა. დღეს უკვე მეორეჯერ ვკვდები. უკვე მეორეჯერ ვკვდები დღეს. სიკვდილზე ახლოს ვარ. მეორეჯერ დღეში. არა, ეს ნუ წავიღო, ეს ნუ წავიღო. გინდა თუ არა. გინდა თუ არა, ეს ნუ წავიღო მე. არ მაინტერესებს არაფერი. რატომ ეძევა ძალიან ნელი იყო ადრე? თუ მე გავნელდი ძალიან. აუ ხო. ანუ უცხო პლანეტაში შემდეგ მაინც ვერ გადავარჩიე Fire Bandits-ზე. რამდენიმე თამაში მაინც ვერ გადავარჩიე Fire Bandits-ზე. რა იქნა ძმა, რა ვარდება ეს სულ აქ? ესე სულ არ ხვდები ეს. რა კარგი ძლიერები არ არიან ახლა. ძალიან კარგი რომ იმ ძლიერები არ იყვნენ. ეხლა ჩვენ ასე ვკეთებთ ამას, ანუ გავდებთ რაღაცას და რაც ნელა მოვკლავთ. ნელა თითქმის მოვკლავი. ნუ ამის დაყენებასად დამოვიწყდა ერთ სამაცალეთ, აქ დავაყენოთ ეს და მოდი აქ. ვსო. დამთავრდა. კარგი. ეხლა ჩვენ ყველა რკინა ჩავაქეთოთ. რა თქმა უნდა, თითქმის 100, მაგრამ თითქმის 100 არ გამოვიდა. რა. თქვენ სადაც ბოლომდე ავავსებთ. კომპასით და ეს ვნახოთ თქვენ ახლა. და ჩვენ უკვე უნდა გავაკეთოთ შემდეგი ლეველი და ახალი ლოგინი დავქართოთ. იმიტომ რომ გვინდა 15 ხელი. და ეხლა რა ხშოს უნდა გათენდა? ვფიქრობ რომ არა ხშოს უნდა გათენდა. ხეს მოვტეხავ და შემდეგ ხო, კიდე იმის აღება შემიძლია ხო. მთელი დასპავნდება. და მერე უკვე დათვის ის უნდა დათვის იმის მოწონს. და მე იმასაც ავიღებ. დათვის. всё, ეხლა ჩვენ შემდეგი ლეველი ეს მივიღეთ ამას. всё. შემდეგ ლეველს გადავქრავთ. დავქრავთ. კიდე ერთი ხე მინდა მოვდგე და всё. ვამთავრებ და ლოგინს დავკარგავ. ამონდეს უკვე ხუთი გვაქვს. ხუთი. ეხლა ჩვენ გვინდა გადავაჩეროთ, არა, შემდეგ ლეველში ჩანს ლეველი. მაშინ ძალიან კარგი არის. შემდეგი ბოლო პირდაპირ ჩანს. მე უნდა მოყვა რომ მოკვდები ახლა, მაგრამ აქ არ მინდაც რომ მოკლავ, ავძღები. რო დარჩება სედიმენტი. აი წავედით პირდაპირ სედიმენტის გარეშე. იმას მე რა ხარ ჯობია, რომ მე კიდე ამაზე მოხვა ამ წესს ჯობა ეხლა ავიღო ყველაფერი ერთად. ჯობია, აპა წითელი ჩესტი. მეგონი ეხლა ქანი იმას ავიღებ მარტო და პირდაპირ წითელი ჩესტი. ჯობია ეს წითელი ჩესტი ვაფშე არ გაჩერდა ყველაფერი. ძალიან ვერ გამიმართლა. ისე არ გამიმართლა რომ ლაპარაკიც აღარ მინდა. ყველაზე ბანძობ რაც შეიძლება დავანელიყო დამივარდა. მე ხა უკვე მინდა გავიდე თორე ამ დათვს მე 200 დარტყმაში მოკლავ მარტო. ან რევოლვერიც არ მაქვს. არაფერი წესი არ მაქვს. დათვები რომ მოკლავ. რაი განიც არ მაქვს. რაი განიც არ მაქვს რა. რა უნდა მინდოდეს რაი განი თუ არ მაქვს. კარგი, ეხლა ასე უბრალოდ ვურტყათ ორი წელი. დათვებს. მაგრამ დათვებსაც ახლა არც ისე ნელა ვკლავ. ძალიან სწრაფად კვდებიან დათვებიც. ხა არ ვიტყვი რომ ორი წელი ვარ და ვურტყამ. თავში ვერ ვარტყამ აქედან. თავში ვარტყამდე. ეს მის ბავშვია. ა თავში რომ დავარტყა ყველა ძალიან მალე მოკლავ ამ დათვებს. შემდეგ ბავშვია უფრო პატარა დათვები იქნება და ესენი ზუსტად იყვნენ უფრო როგორც მე მახსოვს კარგად. უფრო სუსტად კვდნენ, მაგრამ ანუ უფრო მალე მოკვდებიან, მაგრამ ძალიან ბევრი იქნებიან. ერთი ორი დათვი კი არა, ანუ ორი დათვი რომ მაქვს, ესე კი არა. ორზე მეტი დათვი იქნება. უკვე მე-18 ღამე მაქვს და უბრალოდ დღე მაქვს და რამდენი რაღაცა მაქვს. ისე სწრაფად. აა, რა ჩესტი არა. იქ რომ ჩესტი ავიღე, აქაც ჩესტი მინდოდა. ერთ ჩესტი არ მეყვა. კარგი, წავედით. ეხა გზაში ვერაფერს არ ვხედავ და კარგი იქნება თუ არ წავიცავთ. ეს მეგობრებო ყველაზე მეტად მოსპავნდება. სწრაფია და მაგიტო. იმისავით ნელია რა. ძალიან დაძაბული ვარ. ერთხელ ორი დარტყმა ჭირდება რომ მომკლას. ორი დარტყმა ჭირდება რომ მომკლას. ორი დარტყმა ჭირდება რომ მომკლას. დავიღლები. პრობლემები. ვაფშე. ამხელა დავლიმი ამ კიდე ეხლა მასა კი გამოვეკეტი. შეძლო რამდენიმე დარტყმაში მოვეკალი. ხა ეს რაში დამეხმარებოდა? მაინც დემეჯი გადის. ვაფშე არ დამეხმარებოდა ეხა ეს. კარგი. ეხა ჩვენ გვინდა ხეები მოვჭროთ, რომ თუ არ გვინდა ხეები, კარგი, ჯერ ეს გავქრათ. და. და ეს შეგვიძლია ის დავქრავთოთ კიდე. ხე არ მაქვს. კაი, ერთი არ დავქრავთო, არ მინდა. ხო, უბრალოდ ვაფშე არაფერი არ მაქვს წესიერი. ჩემ ბაზა ვაფშე არა წესიერი. უბრალოდ რანდომზე მოვდივარ, დავდებ რაღაცას და მივდივარ. ძალიან მეზარება ხა მის დეკორაცია. რაღაც ლამაზი გამოვიდეს. ყველას ძლევს რომ მისი ბაზა ლამაზ გამოვიდეს და ამ დროს მე რაღაცა სადღაც დავაგდებ და წავალ. კარგია და ბოლო ბავშვი მე 6-ს უნდა გავხსნა და მაგისთვის ქვალი არ მაქვს. მეტალი თუ რკინა თუ რაღაცა ძალიან ბევრი არის, ძალიან ბევრი. ყველგან მარტო ეგა. თანაც ახალი დიდი ის რომ დამატეს, რომელიც ვაფშე 100 გაძლევს. მაგის ნახვა შეუძლებელია თითქმის, როგორც ვიცი. თუ ანუ შანსი დასპავნების აქ თუ არ აქვს 100-ზე არა ვარ. მგონი არ აქვს მაგის შანსი. არ აქვს შანსი რომ დასპავნდეს. თუ არ აქვს ძალიან კარგია, იმიტომ რომ რაღაც ნივთი რომ ვნახოთ მაგალითად ახლა ამ ჩესტში დაგივარდეს ის დიდი ისე და არა იქნება მერე. პირდაპირვე ასე ისე. ამ თამაშის ბალანსი პირდაპირ ვატეხი იქნება. ეკონომიკა და ის რაღაცები რა. რაც გროუ გარდენში აღარ აქვს. ნებისმიერს აქვს უკვე 9 თუ 10 Q ისა ფული. და ნუ ჩვეულებრივ მოთამაშეს ვინ ჩიტებს არ იყენებს ამდენი აგროვოს 200 წელი დაჭირდება. ვინც ფულებს აგროვებს, ის სხვებს აძლევენ და მაგის ვაფშე ეკონომიკა განადგურდა გროუ გარდენის. მაგიტომაც აღარ ეხა ტოპ 1-ზე. აი ეს 99 ღამეში ეგ რომ დასპავნდეს, 99-ის ეკონომიკა ნელ-ნელა გაფუჭდება და ან დაიმონდების სფერი არ მიყოს, საკით კეთდებოდეს. მაშინ ეკონომიკა 99 ღამეს აღარ იქნება ვაფშე. არანაირი იქნება. ჩათვალეთ. იმიტომ რომ ძალიან ჩიტი რაღაც მოიფიქრეს იქ აი ამ ამ თამაში არ იქნება, იმიტომ რომ ძალიან კარგი თამაშია. 99 ღამე ამ Roblox-ში. ჩემი აზრით ახლა საუკეთესოა. მაგრამ მოსაბეზრებელიც არის ხო? მოსაბეზრებელი ხა რა არ არის? მოსაბეზრებელი რა არ არის? დაჟე Minecraft-ი სათქველი მოსაბეზრებელია ახლა და ეხლა ეს არ იქნება მოსაბეზრებელი. ეს ლეგენდარული თემა. მაქსიმალ ლეველზე დავქრავთე ეს ისე და შემდეგი შემდეგ ვაფშე გადავარჩინე. ეხა რა ერთში ტყუპი მაქვს მე? 15. ქანა ეს აი ეს რანდომზე დავაყენებ. აი ეხა ის არ დასპავნო ის ფრედი არ უნდა დასპავნდეს თორე. ანუ ამას გავცდილიდი რამე შენ არ ვიცი ეხა მაგ კარგი რა იქნება. ვაფშე შენ უკვე შემიძლია წესით. ყველაფერი მაქვს მაგისთვის. უკვე ვიცი სად არის, რომელ ადგილზეა, რას აკეთებს, როგორ აკეთებს. ეს უკვე გავაკეთე. ეხა ეს თუ არ დასპავნდება, პირდაპირ ბავშვთან წავალ. 25 დღეზე უკვე ის იმდენი რაღაც გავაკეთეთ რა, მე რამდენი 1 2 3 4 თამაში ერთ ვერ გააკეთებს. არ ვიცი ეს სწრაფად როგორ გამომივიდ, იმიტომ რომ 7 დღე წინ მაქვს გაკეთებული ის წინ. დასპავნდება? არა. აი, სად არის ბავშვი იქეთ და წავედით. ბევრია თუ იქნება, ოთხი და თუ იქნება, მას პატარ-პატარა, როგორც მახსოვს. კარგი ხანი გამიშენე ბოლო ბოლოში და თუ წითელი ჩესტი იქნება, ძალიან კარგი, იმიტომ რომ შანსი მექნება დავაგდო კარგი იარაღი. ან კარგი ბრონი. ბრონი იქნება უფრო კარგი, იმიტომ რომ კარგი იარაღი მაინც მაქვს. რა კულტისტების ისიც უნდა დავუფლო მერე და მაგაზეც ბევრ რაღაცას კარგს მივიღებ. ამიტომაც რევოლვერი უბრალოდ ის უფრო დამჭირდება. ბრონი. აკულტისტების წეხს ბევრჯერ დავლთავ. მე მინდა გადავარჩე დღეს 100 დღე, მეტი არა. იმდენი რაღაც გავაკეთე, რომ ვიღაცები 100 დღეში კი არა 150 დღეში ზოგ აკეთებენ. და გასაკვირია რომ გავაკეთე. რა იქნა ეს? რამდენი დათვია? აუ ეხა ამათ რა მოკლავს? ასე მარტო. +1 10 მოვკალი. არა, ეს ერთს არ მომიკლია. მეთქვა და +1 10 მოვკალი, მაგრამ ვერ მოვკალი აზრი. ვერ ვკლავ აზრი. სულ აზრი მეთქი. რატომღაც აზრს ამბობს? ყველაფერი იტენება. ამათ ამით ვესრი, ამათ ამით ვესრი, ამათ ამით ვესრი. რატო არ გადატენი არაფერი? შენ ამათ ამით გესვი, შენ ამით გესვი, შენ ეხა აგარე, ცეცხლი. აუ და გადაიტენე. ღარ მინდა გადავარდე ახლა ის მონა არ არ მოფება კი აღარ მომკლავთ, ესენი მომკლავენ 100%-ში. აფა კი აღარ ესენი მომკლავენ. მაგაზე 100%-იანი ვარ. რცხას არ დამტოვები. თუ უკვე ვიჩავა. ეხლა რომ გადაღამდება, პირდაპირ ვერ უნდა გავიქცე. კაი თავი წინა. ვერა ვარტყი. ვარტყი, ისე კაი. ისე წავედით, ვარტყი. всё, კიდევ ერთი, კიდევ ერთი, კიდევ ერთი. ერთი. არ მინდა ეგ ისა. ამათი მოკვლა მინდა. შეტევა ჯერ არ გვინდა. მინდა. აი, იქ ძმა რამდენია? ჩვენი წითელი ჩესტი გავწეთ. ოღონდ ფარი არ დამივარდეს მაგის გარდა ყველაფერი. ფარის გარდა ამაში ყველაფერი კარგია. სახის ბიჭოს არ მჭირდება სადაც. ნახე კიდე ფარი დამივარდა. კარგი, ბოლო შევიყვანოთ. მაჭმელი შევჭამოთ და გავიქცეთ სწრაფად, რომ იქაურობა რაღაც არ მგონი რომ დავიბრუნა დიდი ხნის შემდეგ. ეს არ უნდა მიდავდეს ეხა. არა. ამ კიდე ჩავარდი. კი, ამ კიდე ჩავარდი. ბავშვი გადარჩენილი გვაქვს. კარგი არის. ჯერ 32 დღესა და ყველა ბავშვი გადარჩენილი მაქვს. მასტერ კლასი. მაგ წინა აქაუნტზე მქონდა 32 დღე ვიდეოს რო ვიღებდი. და ამ დღეზე წავაგე. და ეხლა წაგების შანსი ვაფშე მაქვს. მოგებს კი არა წაგებაზე რომ წავაგო ვაფშე. მაგის შანსი არის რომ წავაგო ეხლა. უკაცრავად დაჟე რაღაც გამოყენება მჭირდება. მართალია ძალიან ბევრი არის, მაგრამ ვერ მირტყამე. აა ისინი არ მომყვებიან და ის მომყვება იმისთვის არ მჭირდება და ამისთვის საჭიროა კი არის. და ასევე როგორც გოლკიპერი ასევე გოლებს ის და ასევე ამას. მისი თიმეითი. აა პრობლემა არ არის. ყველაზე გასაკვირი ის არის, რომ არც არა გვინდა აქედან. ირონის. ჩემი რკინის მადლობა. აუ რა გჭირთ? ყველაზე დებილობა ის არის, რომ ორი ძლიერი ორი წითელი ჩესტი აქვს, მაგრამ ორივესგან ერთად იგივე რაღაც მიმივარდა. ყველაზე დებილობა ეგ არის. ორი კარგი ჩესტი გავხსენი და ორივედან ერთად იგივე რაღაც დამივარდა. წითელი თან. რაღაც დამძობენ იყოს კი, მაგრამ წითელი ადამიანის წითელი ჩესტი უნდა ვარდება და ერთად იგივე რაღაცა ორივეზე. თამაში პირდაპირ ვერ გავალ. კარგი, ეხლა ჩვენ უკვე ოთხი ბავშვი აქ გვყავს, ესენი აქ უპისტები. ავიყვანო უნდა ხერხში ყველა ერთად. სად ვაგდებდი? ფაირ ბანდიტით მარტო ერთხელ გავიარე 100 რამე, მარტო ერთხელ, მეტ ჯერ არა. არა, ესე იგი 31 დღე გავიარე მე, ის რა ქვია, უცხოპლანეტელით. არ ვიცი ხა რა ვნახე ესეთი რომ შესვლა მომინდა, იმიტომ რომ ანუ დიდი ხანი თამაშობდი მაგ კლასით. მეგონა ვაფშე არ შევსვლიდი, იმიტომ რომ ძალიან კარგი კლასი იყო, მაგრამ რაღაც მომბეძდა მაგ კლასით თამაში, მერე ის, მერე ეს და გავწყვიტე რომ ახალი კლასი მეყიდა. თან განახლებები. გამოდიოდა და ის კლასი ნელ-ნელა ძველდებოდა რა. ანუ თითქმის ყველას ჰქონდა ის კლასი და ახლა ყველას ეს კლასი არ ექნება. ჯერ ცადე და აგროვო ესო რასი გემი. რაც ეს კლასი. საკულტისტი ვაფშე პრობლემა არა, მაგრამ რა იქნა ყველა ძაღლი აქ მოდის თუ რა? ყველა ძაღლი ჩემთან მოდის თუ რა? რაღაც ისა აქვთ. თუ სიგნალს ვუძლევ რომ ყველა ჩემთან მოვიდნენ. რა. კაი, პრობლემა. მართლა ბანძები არიან. ყველა ძაღლს მოვკალი. შემდეგ კი ერთი ნაჯახით, ერთი ჯოხით. ნამდვილი ამას მოკლაც. წესში არ დავსე. ამათთან კედელზე დგომა არ შეიძლება. ამათთან არ მიყვარს და ან შემდგომ კედელზე დგები ამ ყველაზე. ვსო. კაი, ხა ესენი აქედან მოკლან, იმიტომ რომ მეზარება მათთანაც სიარული ხა ორი წელი. აი ეს რო რა იქნა? რა ქნა? უკვე 39 დღეა. თამაში გავგრძელო, სრული ვაფშე არ მაქვს. თავისუფლად შემიძლია ახლა გავძლო 100 დღეზე მეტი. და ძალიან ბევრი ნივთი მაქვს ახლა მე აგროვებული. მესამე წითელი მასხსნი. და მაინც არ მიმართლებს არაფერში. მალე მესამეს გავხსნი კიდე ხუთ გემს ავიღებ და მექნებ. ვსო, აი ნივთი მოყენე. ნახე, იმის დარჩენილ ყიდავსე. ხო იარაღი, მართლა ეს ნივთი ცუდია. აი ესე გამოვთქვით. ხო, კიდევ ერთ ჩესტს გავხსნი და ნახეთ რა. რა ბანძობა დამივარდება კიდე ერთ ჩესტი. კი, უკვე მესამე წითელია. ლივ ბრონი. ეს ავიღებ. ყველაფერი დაგვჭირდება აქედან. როგორც მახსოვს მაქსიმალური არის 9. სეკას დაყენებაც შეიძლება, მაგრამ არ მინდა. ანუ უფრო მეტი დღე რომ გავძლო ვიდრე 600, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რესურსი მაქვს და 9 6 უნდა ავაყენებ, უფრო მალე გავარე 615 დღეს ვიდრე აქამდე გავარე. ამას კიდე დაგჭირდება დიდი ხანი. კარგი გავიქცით უკვე. მოდის ეს. წავედით. არ უნდა გამოსულიყო იქედან. რაზეც დაბრუნება მაინც იყო საჭირო. არ დამინდოს ასე. ფუჰ. კარგი, ერთ წაღონეს რომ გავაკეთე ესე და ბოლო დამრჩა. ჩვენ ახლა შემდეგი ლოგინის შეიძლება ლოგინი ანუ შემდეგ ლოგინისთვის გვჭირდება ეს დაპრინტოთ და ბევრი ხე გვჭირდება, რკინა გვაქვს ძალიან ბევრი. არი დავიწყეთ. ეხლა უბრალოდ უნდა მოვჭრა ბევრი ხე. კი ბოლოს ავი დაიმონდი. კიდე ხეს ვჭრი. დავიწყეთ კი არა, ეს რა ქვია? ძალიან ბევრი ხე სასაჭრელი. ეხა ჭირდება. 8 ექვსი უკვე მაქვს. ჩავიქნებ ახლა. შეტევა. ესე ხის მოჭრა. არ ვიცი, მაგრამ ჩემი ერთადერთი კარგი რაღაცა, მაგრამ როცა კარგი ის გაქვს. ძალიან ძლიერი ნაჯახი. იმიტომ რომ ერთ-ერთ მაშინ ჭრის ყველაფერს. ოთხი ბავშვი კიდე სამი ლოგინი.. მეყოფა არა. კიდევ არ იხე უნდა მოვჭრა. ერთ წამკეს ჭველი უნდა მისვქნო. ხო, თორე უკვე შემშეკმაკებები მართლა. ერთი იუთუბერი კლასში მსწავდა და მე იმით მოგადა რომ არაფერი ვერ ნახს ჭმელი. რაც ძალიან არ მინდა რომ ეს დღე გამინუნდეს რაც გავიარე. 52 გემი მაქვს. მახსოვს ამ კლასზე რომ ვაგროვებდი, რამდენი ხანი ვცვალობდი რომ გემები ამეგროვებია უბრალოდ. ა მეტი ლოგინი აღარ არის. მომდის ბოლო ვქრაფ თუ არა მე. აი ხამდე დღეს მოვჭრი და ჩემმა ეს უბრალოდ დღე რომ მოჭრა, ანუ მთელი თამაში მაგალითად ეხლა მაგალითად ახვედი 200 300 ღამეზე და მარტო ხეები რომ ჭრა, მაგით შეგიძლია რომ გათამაშო, იმიტომ რომ ხეს შეგვიძლია გადმოვიყვანოთ 203 და კიდე შეგვიძლია მაგით დავქრაფთოთ ისა და ესა და ჭმელს მოვიგოვთ მასზე, ამიტომაც ხის მეტა ხო არც ერთი საქმეა. ეხლა ჩვენ გვაქვს ყველა მაქსიმალური რისკი. ანუ ეხლა უბრალოდ დაგვჭირდება რომ ისეთ ჩაქრეს და ვსო. მეტი ეხლა აღარაფერი ხარ დაგვჭირდება, ანუ ლოგინების დაქრა და ბავშვის გადარჩენა, ყველაფერი გავაკეთე. 9 ექსი მაქვს. შემიძლია მერე AFK დავდგე. ამათი ისიც არ დამჭირდება. იარაღის გამოყენება ბევრი. აუ, კი არა. უკლა. ძლიერი დადგმა ისე. გადავრჩი რომ ვაფშე კარგი ისე. ბრონი. სამსახურში შეტევა ხო? სამსახურში მიიღეს. ეს ყველა მოკვდა. ამას ეხლა რა თქმა იარაღი არ გამომიყენებენ. ეს რა თქმა უნდა გინახეთ. დავკლავეთ, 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 დავკლავეთ. ნუ ავარებთ. თქვენ კიდე ვერ ვიყავით. ეხლა ეს ყველა ავიღოთ, თუმცა თუმცა მოკვდელი, იმიტომ რომ თითქმის ვაფშე არ არაფერი არ გამიკეთებია, უბრალოდ ერთად გავარ გამოვერე და ყველა მოვკალე. ეხლა ჩვენ ახლა გვინდა დავქრაფთოთ ეს, ტოტები გვქონდეს. შეგვიძლია ეს დავქრაფთოთ, ანუ ეს ფერაში მჭირდება ზერო. ეს არაფერი არ არის. ეს დავქრაფთოთ შეიძლება, მაგრამ ხე არ მყოფნის. ეს დავქრაფთოთ შეიძლება, მაგრამ ხე არ მყოფნის. ეს დავქრაფთოთ შეიძლება, მაგრამ ხე არ მყოფნის. არაფერზე არ მყოფნის. ყოველდღიურ ამას დავქრაფთავ. ყველაზე კარგი რომ ეს საკრაფთო იყო. ეხლა უბრალოდ კიდევ ვაპირებ ხე მოჭრა, არა. ხე. არა, ეხლა საინტერესო უბრალოდ ხების მოჭრა. ამიტომაც ავედეთ და წავიდეთ და აქეთ მაპი შევესწავლოთ. რომ ვაფშე არ ვიყავი გასული. 64 დღე თითქმის ყველაფერი გავაკეთე და აქეთ არ ვარ გასული. ზოგადად არ მაქვს შესწავლილი მაპი. აი ეს აქანი არ მიყვარს. ეს ადგილი თავად არ მიყვარს მე. ეხლა უბრალოდ დაღუპულ მაპს გავერთობი. რომ მეტი რა გავაკეთო უკვე არ ვიცი. ხა თლად ისე არ ვაპირებ 400 დღე გავიარო. კედელი გავაკეთო, ეს გავაკეთო, ეს გავაკეთო. უბრალოდ გავერთობი. ვირიბენ იქეთ აქეთ. ჩესტებს დავლუთავ. არა მგონია ყველა დალუთული მქონდეს მე. და კიდე იქეთ უნდა წავიდე, აქ მოვიწყდა. იქით მივდივართ, მაგრამ არ მინდა. ეს არ მიყვარს. შემოვყვეთ აქეთ და შემოვყვეთ რომ აქეთაც არაფერი მას შესწავლილი. აქეთაც არ მაქვს არაფერი შესწავლილი. აქეთ არაფერი მაქვს შესწავლილი და ჩავედი იქამდე რომ ბოლო არ ბოლო არის ეს. აქანი ვიყავი? არ მახსოვს თუ ვიყავი. არა, აქანი არ ვიყავი. ბოლოს და რატო წავედი აქ უბრალოდ. და რაიფლიცა მაშინ აქ არ ვიყავი. 100% აქანი არ ვიყავი მე. დაიმონდი კიდევ ერთი. რაღაცა უნდა მოყვე, იმიტომ რომ მოდი აქ შენ ალფა ვოლფი. რატომ მოკვდა ასე? ბოლოს მიყვინა და დემეჯი მიიღო მან. შემდგომ რომ ბოლო დემეჯი არ მიღო, ძალიან იმიტომ რომ არ მოკვდა. მალე არ მომცა. აუ, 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 აუ. აი იქნას მე ხა ეს ბოლომდე ჩამიყვანს. ნახე თუ არ ჩამიყვანს ბოლომდე. კი ნა ამ ტიპმა. ნახე, ჩემ ჯინაზე გაკეთებს. ასე. ასე. კარგი. რა დავრჩი, არ დამიჯდებ ტელეფონი. რჩება ერთი. ა უკვე სამზეა. ამბობდა. ყველა ხა თავში არ გამერთ, ანუ მაშინ მომკვდარიყო. სახალ. ძღმა მე გამოვერჩო ვარ. კიდე ის რომ მოვიდა ეს. რაც უნდა დაიწყო. ყველაზე ცუდი ისე. ამიტომ არათვის კარგი, ანუ ამიტომაც კარგი ვკლავეთ, იმიტომ რომ ბევრ სადმეს გვაძლევს. უბრალოდ გავიგე ცოტა ხანი და კარგი, და თქვენ წავედით. ეხა ჩვენ ძალიან გვჭირდება რომ ავიღოთ ბევრი ის რა ქვია, თვალი. და კიდე რაღაცები რომ ის არ შევიქმნას. თვალიც ავიღოთ. ძალიან კარგი. რკინის აღება, ახლა რკინის რაღაც უნდა რომ უნდა მთავრდება რკინა. არასდროს არ მჭირდა, არ მეგონა ვიტყოდი რომ რკინა მიმთავრდება. 85 მქონდა რა ამბავია. 85. კარგი, შეუძლია ეს მოყვეთ აქ. აქაურობაც რომ დავაკლოთ, ეგეც შემიძლია. თუ ეს სახლი უკან აღარ არ გაშეთება იმ შემთხვევაში. მოკლედ მკლავ. წინ ეხლა შანსი არ არ მომკლავს. მიყოფეს დემეჯი წაგდება მასაც. აქ ის წითელი ჩესტი რომ გახსნა. ხვალე არ მიღი. კარგი, წავედით უკვე ბაზაზე. ეს ძალიან კარგია რომ, მაგრამ მესამე დაზეც მე იმიტომ რომ დამატებითი შანსია რომ ისე ისე დამევარდებოდა, ეხა ისე არ მაქვს. არა და ძალიან ბევრჯერ დამჭირდებოდა. ის მაგის საერთოდ ძალიან რთული, იმიტომ რომ 500 კილი მგონი სჭირო გასაკეთებელი. აა პროცენტი ხარ მახსოვს რამდენი გასაკეთებელი. ანუ 500. ის ხო 250 იქნება ალბათ. ცოტა უნდა იყოს. ცოტა უნდა იყოს. იქნება მაშინ მესამე ლეველზე რო გაჩაო კიდე კაი ხანი. კაი. ჯობია კედლები გავაკეთო. უბრალოდ მეტი საქმე აღარ მაქვს. ტყუილი უბრალოდ ეხა ვერ გამოვიკეთ აქეთ. ფერმები გავაკეთო შემიძლია კიდე. სუპერ რომ გავაკეთო. რკინა მაქვს რა თქმა არა. წაგრავდება და არავის მოკლედ არ დამჭირდება. კაი, დავა დავიწყეთ. და ჩვენ გვინდა ეხლა გავკრაფტოთ ეს. და პირდაპირ დამთავრდა ხე. ერთი რაღაცა დავკრაფტე და ხე აღარ მაქვს უკვე. არა დამოვდი ძალიან ბევრი ხე მაქვს. ჩვენ გვინდა ეხლა დავკრაფტოთ ეს. ხე არ ფინიშ. არა და ხე არ ავიღებ. ბევრჯერ შემხვდა და არ ავიღე. ისე ეს 25 და 25 25 და 40 რაღაც უფრო კარგი იქნებოდა. 25-ით არ დაყვება, ანუ 50 ხეს რა გრძნობენ რომ შემეძლოს ერთი იმით ძალიან კარგი იქნებოდა. ეს დაცვა ეს ეს კიდე მაქვს სამი ცალი. ეხა ბაზის გაკეთების გაიცი მე რა იკეთებ. 100%-ად, იმიტომ რომ თუ მე ეს კარგი ბაზა შემიძლია გაკეთოთ, მაშინ აიღე ბაზის დეფენდერი, აქ გაჩეთ მესამე ლეველზე და კედლებთან აი ესენი გააკეთეთ, გაუპგრეიდეთ და ვსიო. კარგი ბაზა გამოვიდა. ეს უბრალოდ შე და ვსიო, მეტი არაფერი. აფეკასთვის ძალიან კარგია. და თუ მთლიანად, ანუ ესე აქ გააკეთებთ ბოლომდე ამ კედელს, ვაფშე ვერავინ არ შემოვა. მე მაგისთვის გაიდი ახლა რასაც ვუწყობ. ერთი რაღაც გაკეთებაზე გაიდი არა მგონი რომ საჭირო თანაც YouTube-ში 99 ღამეს ბაზის გაკეთებაზე ბევრი გაიდია. ჩაწერეთ გაიდი როგორ გავაკეთო ბაზა და დაგიდებთ. ერთი ორი ვიდეო ნახე მაგ მეც. მაგრამ ვერ მოგცემ ასე საჭირო, რომ მაგას გაკეთების მიღწვას ყველას შეუძლია. ნებისმიერს. იმისთვის რომ უბრალოდ უნდა გაკეთოს კედლებით ბაზა, რა უნდა მაგის მიღწვას. აი მაგალითად გვაქვს ეხა ჩვენ აქ ეს ბაზის ელემენტები, რაღაც რაღაცები, ასე ვაკეთებთ და აქ კიდე რამდენიმე კედელი გავუთებთ და всё. მეტი არაფერი აღარ საჭირო. ბაზის დაცვა ძალიან მარტივი რაღაცა ამ თამაშში. კარგი, ეხა უკვე ბოლო ორი დღე დაგვრჩა და დავამთავრებ დიდ ვიდეოს. მალე საათზეა. რამდენი წუთი დარჩა? ასე ეხა ვაფშე არ გამომთიშო. რას უნდა ვყავთ? ხეს როგორ ვჭრი? მაშ ვაფშე არაფერი არ საინტერესო. ხის ხის რო ვჭრით და პუცს რომ გვეძლევდნენ ძალიან კარგი იქნებოდა. იმედად მას ერთი რაღაცნაირი ის გვენა. რაღაცნაირი თამაში უნდა კაი იქნება. ხის მოჭრაზე ანუ პუცს რომ გვაძლევდნენ. ანუ დაიმედებს. მაგალითად რაღაც მაღაზიას ვაყნდებოდეს დღე, ანუ 100 ღამეში ერთხელ და ეგ იყოს მასეთი, რომ მაგალითად 100 ხე ერთი თუ 10 დაიმონდი. ეგ რომ იყოს კარგი იქნება. კარგი, ხა ჩვენ მოვიპოვეთ, იმიტომ რომ ეს მე არაფერი გაკეთებდა. ჩვენ გვინდა ანუ ძალიან კარგი იდეა ჩემი აზრით. ან მაგალითად ამ კულტისტების გემები და ისეთ რომ არის, მაგალითად 4 კულტისტის გემი და 10 დაიმონდი. ან ეს მეორე გემი ყუთელი რომ მწვანე რომ ეგეც რომ მაგალითად ერთი ცალი კედლიდან გაკეთებული და გაკუთიან ისე. ეხლა კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ იმის აქ რა რთულია და დაიმონდის მიღებაც რთულია. რა ისე მერე ეგ რომ გააკეთონ, ვიღაც ნახავს ლაგებს როგორ გააკეთოს. როგორ დაზოპოს ის, ანუ ბევრი ის რომ მიიღოს ეგ გემები და ბევრი დაიმონდიც მიიღოს ერთად. ეგ უკვე თამაშის ეკონომიკას ძალიან ნამდვილი სხვა. იმიტომ რომ ასეთი რაღაცა მართლა ვინმე ნახავს. და მერე ეს თამაში პოპულარული აღარ იქნება, ანუ როგორც გროვე გარდას მოვიდა. ეკონომიკა რომ განადგურეს მოთამაშეებმა, ჯენტილმა ვერაფერი ვერ აკეთა და არჩეს მას. კარგი და გროვე გარდენი ეხა Planet of the Brainrots-ზე გააკეთე თამაში. რაღაც მაგაში ამარტო აღარ აინტერესებს გროვე და ადრე ამბობდა რომ გროვე გარდენი არის საუკეთესო თამაში ისტორიაში. ეხლა აღარ აქვს გროვე გარდენი, ვიღაცამ იყიდა და ნელ-ნელა აბრუნებს გროვე გარდენს. მაგრამ აღარ მგონი რომ გამოვა, იმიტომ რომ ყველას კიუ ტრილიონები, სეპტილიონები აქვს ფული და მას უკვე მოსაწყენია. იმ თამაში, იმიტომ რომ ყველას ნუ ბევრი ფული აქვს და თამაშის მთავარი პირველად იდეა იყო, რომ ყველას ანუ იყიდი ამ მცენარეს, გაყიდი, დათესავ, გაყიდი, всё. ფული გაქვს. ფულის აგროვის ის იყო თამაში. როგორც სიმულატორები. და ეხლა მაგალითად მე რომ ლაგი ნახოს და რამე რომ გააკეთოს, მაგრამ სიმართლე ვთქვი, რომ პოპულარული აღარ იქნება თამაში, იმიტომ რომ თუ თამაში მარტივია, პოპულარული არ არის. და თუ რთული არის, პოპულარულია. მაგრამ ძალიან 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 რთული გაკეთება არ საჭირო, იმიტომ რომ არსებობს ბევრი ძალიან რთული თამაში და პოპულარული ვაფშე არა. ვაფშე არა პოპულარული, იმიტომ რომ ძალიან რთულია. თითქმის შეუძლებელია რამის გაკეთება და კიდე უნდა და კიდე შემდეგ ლეველზე მკლადიან, მაგალითად ლეველებიანი თამაშები. მაგალითად, ვიცი ერთი თამაში, რომელიც ძალიან რთული არის და თითქმის პოპულარული არ არის. ანუ პირველ ლეველში უკვე რა ვიცი, ის ხარ, ანუ რა ქვია. პრო გეიმერი ხარ. მასეთები ორ თამაშია. სად ძალიან რთულები, ახლა საჭირო არ არის. ზოგი რომ აკეთებს მრავალ ლეველებს. რაღაც მერე მასეთ თამაშებზე ფეიკ ინფორმაციებს რომ აკეთებენ, ამ ლეველის გავლა შეიძლება ძალიან მარტივადო და რაღაცები. ზოგი იუთუბერი. ბევრი მასეთი ვიდეოები მაქვს ნანახი YouTube-ში და TikTok-ზე. უკვე ბოლო დღე, ბოლო ღამე და ასე ღამე გავიგარე. და ეხა ბოლო დღეებში უკვე ღემშური მარტო უკვე საქმე აღარ მაქვს, კედელს ვაკეთებ. ან იმას ვაკეთებ და ასე. ასე ვამბობ, ანუ ძალიან მარტივად თავი გაჩე, ძალიან კარგად. და ტელეფონი დამიჯდა იმდენი ხანი ვარ. აგერე. ერთსა. რა არის? ტორტი. ტორტი აქ გაიზარდა. კარგი შევჭამ. კარგი. ტორტი აქ რაფერ გაიზარდა, ეგ გამიგო და ეხა თქვენ საქმე არაფერი არ იმიტომ რომ ყველაფერი გავაკეთე. კიდე Dead Rails-ი რატომ აღარ აპულავ თამაში? მაგის მარტო შეიძლება, იმიტომ რომ ყველა მასის რომ მგონია იყო სოფლებს და ანუ ძალიან ბევრი რესურსის დაგროვა შეგეძლო. ძალიან ბევრი. და მერე უკვე იქ არის რაღაც მტრები და მეც ვაკეთებდი მას, ანუ ბევრ რესურსებს ვიღებდი იქიდან და ძალიან არ ჩერდებოდი. ვაფშე არც არ ჩერდებოდი. მაგრამ ესე ხა Dead Rails-ში ან ძალიან ბევრი რაღაც დამატეს, რაც ობლიგაციების სასაფლო, მაგრამ ასე თუ ანუ ეხა კანე 95 თამაში რთულია აგროვო დაიმონდი. და 700 გემიღირს ყველა საზვირირას და იქანი 100 თუ 200 ღირს ყველა საზვირირი და ძალიან მარტივი აგროვო ის ობლიგაციები. თუ ბაუნდები თუ რაცა. ეხა ეს ღამეც დამთავრდება, ანუ ეხა დაღამდება, გათენდება და ვსიო. ანუ თამაში დავამთავრებ. ალბათ შეტევა არ იქნება ბოლო ღამეს. თამაშიც გამოდის რომ უკვე დავხურე, იმიტომ რომ 99 ღამის შემდეგ თამაში ხურება. აი მაგიტომ ვამბობ რომ 99 100 ღამეს თუ გაივლი, ვსიო, კარგია, მეტი არა საჭირო. შემდეგზე უკვე ცუდად გახდები. მაგას მშობია გარეთ გაისეირნე. ვიდრე გაიარო 611 ღამე. გავიარო 611 ღამე და მაგის შემდეგ თამაში არ შემოსულა კარგი ხანი. ძალიან მომბეზდა უკვე 611 ღამეს კიდევ კაი ყველა ღამე არ ვთამაშობდი, თორე ცუდ გავხდებოდი მართლა. იმიტომ რომ აფეკაზე ვიდექი უფრო დიდი დრო. შეიძლება გაძლო 1000 ღამეს, მაგრამ უკვე მაგ 1000 ღამეს ნუ გაძლევ და აფეკაზე ტელეფონს არ გააყენებ, კომპ მაგათი თამაში ვაფშე. მაშინ ძალიან ცუდად იქნები. ანუ არ გირჩევთ. ჯობია აფეკაზე ტელეფონი დააყენოთ, ვსო, წახვიდეთ, <laughs> სადაც გინდათ. ოღონდ არ დავიზიდეთ რომ ტელეფონს სჯამთ რომ მოკვდებით. რომ მიდგე მაინც დაგემთავრდება ეს ისა. მე ძალიან ცუდია ჩემი აზრით. ძალიან ცუდია, იმიტომ რომ უბრალოდ გომაზე ახლა არავის არ სჭირდება. ამ ბლოკში მასე არა ეს და ამ თამაში მასეა. კარგი ბოლო წამები შემიძლია, ანუ ბოლო 40 წამი. ბოლო 40 წამი მართლა და მართლა. ანუ 10 დღე რომ ან ხო 9 დღე რომ მაგას კი, ანუ x-ი 9x რომ ანუ ეგეც ცუდია, იმიტომ რომ 9x ხა ცოტა მაგალითად 10x იყოს, უკვე კარგი იქნებოდა მაქსიმალური. კიდე ერთი ლოგინი და არა, ლოგინი არა. კიდე ერთი ბავშვი, მეხუთე. ოღონდ იქ ერთი, ოღონდ დიდი დათვი ყოფილიყო, იმიტომ რომ ხუთი დათვი რა იქნება მართლა. ხუთი დათვი მართლა რა იქნა უკვე. და იქ წითელი ჩესტი დაემატებიათ კიდევ ერთი. ხა ერთი დიდი დათვი რომ მოკვდა და ყველა, ნუ ბევრი სიცოცხლე ქონდეს ახლა. ცოტა ორი სიცოცხლე, ცოტა სიცოცხლე არ ქონდეს. 66 წუთში ავიარე. გამოდის 1 საათი 6 წუთი და 24 წამი. всё, ასე ღამე გავიარე. ბოლოს ჯერ ვჭრი ამ ხეებს. რომ მოვკვდამ ხა. და 100, ზუსტად 100 ღამეა, ზუსტად 100 ღამე. ეს ის დასპაუნდა, ეს ის და კარგი. მეგობრებო, გთხოვთ დალაიქეთ ჩემო ვიდეო, გამოიჭირეთ ჩემი არხი, დატოვეთ კომენტარები.